მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიღებთ Minecraft-ს. ახლა ვართ მაინერში. ხო, გამარჯობათ, ყველა აქ ვართ მე. როგორც ყოველთვის ჩვენი არმია, მე ნიკა გელა. წინა ეპიზოდში მე არ ვიყავი, მაგრამ შემდგომ მეორე ეპიზოდში მე ვარ. როგორც და ვინამაც არ იცით, სამწუხაროდ გელა მოკვდა. და ბრუნი და ისინი ყველაფერი დავკარგე და ვეღარ ყველაფერი დავკარგე და ამ ტურში მეგობრებო არ გადამიღია, რომ გითხრათ. ამ ტურში არ გადამიღიათ და სახლი და რაღაცეები და ხორვალი და ისინი. მეგობრებო, იმით აუ რა ქვია იმას ალეკო? რა? კრეატივით არ გვაქვს ხო გაკეთილი? კრეატივით არ გვაქვს გაკეთებული მეგობრებო. აი ხო არ იფიქრო რომ კრეატივი არ. აი ყველა იუთუბერი ამბობს რომ ანუ ჩატში მიწერენ რომ კრეატივით გააკეთე ყველაფერი, დაიწყე ვიდეო და ვიღაცა კვდება. რა დაეცა თავისი ავიღო ჩემი ნივთები. ღამეა ეგ. გელამ აიღო ყველაფერი დაკრიბა. ო ბიჭო, აქედან ვერ გავალთ, ე? სარვალი და შესასვლელი ავიღო. ერთა მეგობრებო, ტექნიკური ხარვეზები. მოკლედ მეგობრებო, ტექნიკური ხარვეზებია და დაგიბრუნდებით. თვითონ თქვენ ამბობთ, არა, ამოდით. მოკლედ მეგობრებო, დაგიბრუნდით. მაგრამ სამწუხაროდ ნიკას გრაველი დაეცა და მოკვდა. და მე მეგობრებო უნდა ავიდეთ, ხო? თუ არა? თუ ნი ოპა! ის არის გაკეთებული, გასაკეთებელი. სად ხარ, ალეკო? მე ზემოთ. ნიკოლოზ, შენ სახლში დარჩე მაქან. ასე დავიძინებ. აუ, კაი, სად ხარ, ალეკო? მე ზემოთ ავედი უკვე აა, კარგი. და სახლთან ვარ. მე აგერ სკამთან მითომ და მოდი მოკლედ მეგობრებო, სახლში მივდივართ. ამ მოდი ეხა გელა შენ და ვაიმე ზომბი მომგეს, ვილიჯერი და ჩვეულები. ო, გალაგა. და გამეხმარე რა. მე არაფერი არ მაქვს. მოკლედ მეგობრებო, ჩვენი ხმა თუ არ ისმის, მოდით ცოტათი ჩავუწევ. აი ამის ხმას. ვსიო მოკვალი ორი. დავა წილა გამომიყვანო. ბიჭო, ჩემ ყუთში ჩაგიდებ ჯერჯერობით მე შენიდან რაც ავიღე რა. აი ესენი ავიღე მარტო შენიდან. ნეტე მეც ხო არ ამიღია, ე ჩაუდებ. და აი ეს სამი სალი მე მქონდა დანარჩენი ორი სტეიკი შენ მქონდა აღიარე. წყალი შენ მქონდა? არა, ერთი წყალი შენ გქონდა. აგერ მე ამის ხმალი ავიღე. და წერა აქვე. სარვალი ჩემი იყო. კრიჭი ჩემი იყო. ხო. კატარი ჩემი იყო. წერაქვი ჩემი იყო. ოთლები არ მჭირდება. ეგ ჩემი იყო. ორი სტეიკი შენი იყო, ალეკო? არა, შენი იყო. ხო, ჩემი იყო. მოდი დაგიმატებ რა ცოტა საქმე. მე სამი მაქვს ჩემი და აგერ გამოვწვავ კიდე. ბიჭო, მე რკინებს გამოვწვავ. დავიბრუნები. მოკლედ მეგობრებო, თუ მეყოფა ყველაფერისთვის ჩემი ეს რკინები, მაგრამ საჭმელები არ აიღო, ჩემთვის ვიწვავ. მინდა მე მეგობრებო, არმორი რო დაიკრავ. არ მაიკა მინდა და შარვალი მინდა და ფეხსაცმელი. ჩვენ გვაქვს ესენი, რა თქმა უნდა. ჩვენ გვინდა მარტო. და ეს ვიდეო ნიკამ რაღაცა დალეწა. და ეს ვიდეო უნდა ავიდეს 25 ლაიქზე. ბოდიშ მეგობრებო, ხმა. ნიკამ დალეწა რაღაცა. თქვენი ჩაჩვენე. ეხა ხო, რაღაცა შევმატეთ მეგობრებო ჩვენ იმას და ერთი წუთით. იდეა რომ აქ გავაკეთო დიდი საწყობი, აქ პროცესს სათამაშო გავაკეთე და აქ ეს ვინ მოუტეხა? რაღაცა. ვაიმე რა დავუდი? ეს აუ საჭმელს ვიწვამ და ვინ წვავდა გამოწვულია? მე გამოვწვი უკვე ჩემი. ჩემი 6 ცალი სტეიკი მაქვს. ახლა დაიცა საჭმელების ყუთში დაიცადეთ. რა? აა დაიცა რაღაცა უნდა გვქონდა. აქ კინები იწובה. მე ჩემი არ აიღოთ. საჭმელების ყუთში, საჭმელების ყუთში. ვინმე სჭირდება? ა? ზევითა იგი, ეგი. ვინმე სჭირდება? აუ ბიჭო, ამ ხორცა. ან და ბიჭო, საჭმელების ყუთიდან ყველა ბევრი საჭმელი ვინ ამოიღო? ბიჭო, მე მაღაროში მოვდი, რომ მივდიოდით მაღაროში. ჩადე, ყველა ჩადე და დაიძინით. ერთ სამს არ დავიწოვებ ქათმის ხორცს. ხო. დანარჩენი დადევი. მე დავიძინე უკვე. და მერე გამოიწერეთ ძელასახლი და ალაიქეთ ვიდეო, ეს ვიდეო ავიდეს 25 ლაიქზე და შემდეგი ვლოგი გამოვა. და შემდეგი ეპიზოდი გამოვა. ჩადევი სარკმელები, ხუთი სარკმელები ბევრი, ყველა. დაიცა. მე სამი ცალი დავიტოვე ჩემი ბიჭო. ახლა დაიცა. შეიძლება არ გვიყოს და ისევ. დაიყავით ახლა თქვენ 4-4. რა? საჭმელ სტეიკები. მე ერთი სტეიკი მაქვს. ნიკო, ეს ოთხი აიღე. ნიკო, ეს ოთხი აიღე. სკივში რუდებს, ეს ოთხი აიღე და ცოტა რაღაცეები. და ორი. ბიჭო, პური, ბიჭო. გაჩი, გაჩი. პური გავაკეთო? არა, საჭმელების ყუთში ხორბალი ჩამიდე რა. ეს თვალი ვინ ჩადო? ექვსი ცალი ხო? Thank you. ახლა წავალ იმგეს და ვაჭმევ. კარგი. მე მოსავალს ავიღებ. მე ავიღებ რა. მე ავიღებ მარტო რა ამგეს, ხო და ნიკო არ მოხვიდე შენ, თორე შენ შეიძლება ამან მეორეც მოტეხოს, რომელიც გაზრდილი არაა. ეგი, ისეთია. მე წავალ ამგეს ვაჭმევ რა. საჩვენე ბიჭო. აუ ისა, აი ქვები გაქვთ, ქვები გაქვთ. ა მეც მოვტეხა. ორ შენ მერე ისე სხვაც მოგეტეხება. შენ მითხარი და მოვტეხა. არ მოტეხო ეს? აუ, რატომ მოტეხე ახლა? მოშეხედე მოტეხა მეგობრებო. არ მომიტეხია. მოტეხე ბიჭო. დავთესავ მე. აქ მე ამბეში არ ჩავარდე თორე. მოკლედ მეგობრებო, შეგვიფასე ჩვენი მოსავალი. ნაშრომი. მე გელა ერთი ცალი დამიგდე და იმგეს აუ, 11 ცალი. უკვე ერთი ბაღანა გააჩინენ. ბაღანაი, ბაღანა. დაიცა. შეხედე მეგობრებო, რა ვქნა ახლა? ავხვტი? ე? ვახში. ახტო. ა? ასე. ახტომას ვაძლევ მეგობრებო და თავისთვის ამოდის რა. ბიჭო, აქ ჩვენ გაკეთებულ ფერმასთან მოვიდნენ, ბიჭო. ფერმასთან კი არა. მე წამ დავთეს. და ძროხებთან. მე ვანახავ? ვინაა გაგიზებული? გული შეგიწუხდებათ, მე მგონი. ჩემი აზრით კი იმდენი გვყავს მეგობრებო. მაგრამ ეს მათ რამდენი მყავდა აქ, ეს არის მაგის მინი. მოდი ბიჭო. ზმავფერს უფრო მეტი ყავდა, ბრატ. მეც ვაჭმევ. ზმავფერს უფრო ბევრი ყავდა. ძმაფერი არ ქვია ძმა. ა ხო, რაც ხო. ერთი ცალი დამიგდე და იმგეს ვაჭმევ. რომ იქნება? ერთი ცალი არ ჭირდება. ვერ წა. თუ რომ მიდევარ რა. ბიჭებო, ბიჭებო. ალ ნიკო. ქათმებს დიდი ხანი არ გვიჭმევია ქათმებისთვის და მიდი მაგ დაგიგდებ რა და აჭამე, კაი? ეწა, სად არის ის ხორბალი? სად არის ხორბალი? ხორბალი არა. აუ ხო ხორბალი. მოდი ბიჭო დაგიგდო. ვა აგერ კიდე ერთი ცხვარია. მოვათრიო. ნიკოს მე ზემოდან შევიდე ხო? ხო, ზემოდან. თორე არ გამოიპარონ. ეგ ქურდები. ნო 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 ნო. ასე თუ ბიჭო 14 ცალი მაქვს და ცოტა პური ხო არ გავაკეთოთ? ჰა? არა ბიჭო, ამგეს ვაჭამოთ უფრო ბევრ საჭმელს დავითრევთ. კაი, მაგენი როდის დავკლავთ? მე გამამრავლე უკვე. კაი, ბიჭო, იმდენი არიან არ ჩავხტი. ზაივებში? ნო დაუკეტე. აუ ჩემი. სადა იმას რა. სულ იმას დოუყარი. რა ქვია, ვიღაც არის საქათმეში შეპარულა მე რა. ეს მე აღარ მაქვს ბიჭო. გაუქრა? შეგიჭამენ. აუ ბიჭო, აქ რას აკეთებენ ჩემი? ვინები? ანგელა, ცხრები ვეღარ ეტევი. მაჩვ ერთა აუ ხო მცხრების ისინი რო უნდა გენახათ მეგობრებო, უნდა გაჩვენოთ ჩემი იგა. აქედან ამოვდი მე გავაკეთე ეს. აუ ჩემი აი. ბიჭო აღარა მაქვს. დადან! საჭმელია. აუ, აი მე ჩავარდი მეგობრებო, შეხედე რამდენი არიან. ვაიმე, აქედან ახლა გამოსვლა როგორ გინდათ? ჩემი კაი, გადით. დავაი, დაკეტე. დაკეტე. всё, ამოდი ეხლა. ჩემი კაი, კალკაი. ბიჭო. და ეს ვიდეო მეგობრებო უნდა დალაიქოთ. მე იცი რა ბიჭო. ჭომში არა ბიჭო გევიწი. რა გინდა დავკლა ყველა? მე იცი რა თქო. ავიღოთ აი ბუხრიდან ჩვენი ოთხი ცალი. ეს ერთი. მაგარია, სამი რკინის წერაქვი. ესეც ერთი და სადაა მეგობრებო? მეგობრებო, ერთი რაღაც სად არის? მეგობრებო, ხამიღებია და აუ, ჩემი კაი ბიჭო. რკინა, ფეხსაცმელისთვის რკინა აღარ მაქვს. ბიჭო, ხუთი ცალი მომდის ის პური. ხო და ხო არ გავაკეთოთ? ბიჭო, იმ დროს ვაჭამო და უფრო ბევრ საჭმელს ავიღებთ, ვიდრე ერთი. კაი. ერთი თუ ხუთი ბიჭო. ხუთი ცალი. ტექნიკური აუ 51 ხე თუ ხე კი არა და მეგობრებო, აი იმდენი ის მქონდა, რა ქვია. თუ მატყლი ხო? აი იმენა. ტონა მატყლი მქონდა, 30 მქონდა მე მოგროვებული. ნიკამ ხუთი მოაგროვა, მე ცხრა მოვაგროვე და მე ყველაზე მეტი მე მომაგროვე მეგობრებო, 30 ცალი. მე მაკრატელი არ მქონდა. მე მაკრატელი მქონდა. კრიჭი კრიჭის. ეხა მე ავგეს გაუდიდებ სახლს. ავგეს დახედეთ, დახე. გავადიდებ ეხა ავგენის სახლს. დახე, დახე. ჰა? მეგობრებო, ანუ აკა შუაში არ საფრთხე. არა, მასე კი არა. ადი, ქარი. მოკლედ მეგობრებო, დღეს ეს ვიდეო დღეს ამით დასრულდება. და არ დაგავიწყდეთ რომ ეს ვიდეო გამოიწეროთ და დაალაიქოთ დახე. 25 ლაიქზე. კარგად. და.